არანაირი არცერთი თანამშრომელი არ შევა, რადგან შეგვასწრო თავმჯდომარემ იქ. აქცია გვაქვს ისეთი, ზესტაფონში არჩევნები არ ჩატარდება, სანამ ჩვენ დამაკმაყოფილებელ პასუხს არ მივიღებთ. მე ნახეთ მხარეები, რითაც ჩვენ წავალთ დაკმაყოფილებული. რა ის გარანტიას გვაძლევთ, რომ ჩვენ იქიდან გარეთ არ გავარდეთ ქუჩაში, საკუთრის გარეში არ მოუჩნდებით. თუ კიდე მომატყუე გამიწერეთ ისედაც დაკმაყოფილებით. წავალთ და მიელსა.